მოგესალმებით აპოლინე სამყაროში. მე მინდა გაჩვენო თუ რამდენი რამის მომზადება არის შესაძლებელი მხოლოდ ერთი მოწყობილობით. კონკრეტულად ჩოპერი, რომელიც არის მაღაზია ნიუშოპიდან. ჩოპერი შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც ბოსტნეულის და ხორცეულის, ასევე დესერტების მოსამზადებლად. დღეს მე შემოგთავაზებთ სამ განსხვავებულ რეცეპტს. და პირველი იქნება ხორცი, რომელთაც მოვამზადებთ ჩვენ კატლეტებს. კატლეტის მოსამზადებლად გვჭირდება 1 კილოგრამი შერეული ხორცი. გვჭირდება აგრეთვე 2 თავი ხახვის საშუალო ზომის, 1 ჩაისკოსი შავი პილპილი, მარილი გემონებით, 1 საშუალო ზომის კვერცხი, 1 კბილი ნიორი და სულ ცოტა კონდარი. დავიწყოთ მომზადება და ჩვენ ახლა ყველა ინგრედიენტს მოვათავსებთ ჩოპერში. დანარჩენი ინგრედიენტები უკვე დავავლენდერეთ, ახლა მივცეთ ფორმა და შევწვეთ კატლეტი. სანამ კატლეტი შეიწვება, მოვამზადოთ ჩვენ სოუსი. ძალიან გემრიელი რეცეპტი წარმოგიდგინოთ და მოვამზადებ ნუთელას სახლის პირობებში. ნუთელას მოვამზადებ ჩვენ მიწის თხილით. მიწის თხილი უნდა იყოს ამ შემთხვევაში უმარილო, არის ბევრად უფრო უმჯობესი. და რა გვჭირდება? ნუთელას მოსამზადებლად ეს არის 150 გრამი მიწის თხილი, გვჭირდება ასევე 100 გრამი 20 დაცვის ტემპერატურის კარაქი, გვჭირდება 2-3 სუფრის კოვზი კაკაო და 300 გრამი შესქელებული რძე. ახლა დავიწყოთ უკვე ნუთელას მომზადება. მიწის თხილი უნდა დავბლენდეროთ ისე, რომ გამოუშვას ზეთი. იმ შემთხვევაში თუ მიწის თხილი კედლებზე მიიწება, უბრალოდ ძალიან მარტივად კოვზის დახმარებით მოცილეთ და გაგრძელეთ ისევ შემდეგ თქვენთან. მიწის თხილი უკვე დავბლენდერეთ და განახოთ როგორ გამოიყურება. უნდა გამოუშვას აუცილებლად ზეთი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ნახეთ, და დაგჭირდა დაახლოებით 2-3 წუთი. შემდეგ დავუმატოთ უკვე შესქელებული რძე. დავუმატოთ კაკაოს ფხვნილი. და დავუმატოთ კარაქი. კიდევ ერთხელ დავბლენდეროთ ნუთელას მასა. სულ რაღაც რამოდენიმე წუთი და იქნება უკვე მზად. ნუთელა უკვე მზად არის. და იმ შემთხვევაში თუ გამოვიდა სქელი, შეგვიძლია დავამატოთ სულ ცოტა რძე და გავათხელოთ მასა. ახლა გადავიტანოთ უკვე ლამბაქზე და განახებ დაახლოებით როგორი კონსისტენცია აქვს.